გამარჯობა. მეგობრებო, გამარჯობა. მე ვიღებ ვიდეოს. ეხლა რა სანდრო და ავიდეთ 25 გამომწერზე და მაგარი ვიდეო იქნება. ეხლა 25 გამომწერზე. 25 გამომწერი და მაგარი ვიდეო დაიდება და. ეხლა სამი გამომწერი გვაკვირია რა ის. 25 გამომწერი მინდა. ერთი გვაკვირია, ერთი როგორც 23-ზე ვერ ავიდეთ, მაშინ 25-ზე ავიდეთ. ხედი. შევალ ეხლა მე Roblox-ში. ეგ Roblox-ი? არა, ეხლა იმადია. ბოლო გვაქვს Roblox-ი? მეგობრებო, ეხლა შევალ. ხო. ოთხ სწორ ვაკეთე. სწორზე არა. ხო. მე. სერვერზე. არა. კი, კი. ისევე შევალთ. სერვერი არ გვინდა. ხო, ერთხელ და მერე სულ ის ვითამაშოთ, კაი? ვერ ვიღებს აღარამდე ქეირეს. მეგობრებო, მოდით ეხლა ჩვენ ვითამაშებთ სერვერზე, სწორ მაპზე, ერთხელ. სანდრო, საბა და ნუყი ერთად იქნებიან, მე გავხსნი სერვერს. გახსენი მალე. ვიქნები და თუ მე მოვიგეთ, თუ შეგაიწყეთ მაინკრაფტი გამოიწერეთ, თუ მე მოვიგეთ, გამოვიწერეთ და დალაიქეთ ვიდეოს. ხო, 23 გამომწერზე, ან 23. არა. ან 25. 23-ზე გვაკლია ერთი გამომწერი, 25-მდე გვაკლია სამი გამომწერი. ან 25-ზე ავიდეთ, ან 23-ზე. 25 გამომწერზე. ვიცით რომ ჩვენ ხშირად ავდებთ ამ ვიდეოებს. რადგან არ ადეს გამომწერზე. მინდა რომ ავიდე 25 გამომწერზე. სანდრო, დამიჯამებდი. ლაიქები ბევრი გვაქვს. ვინც არ იცით, მე მაქვს IGT ჩაყრილი ანიმაში და ცოტა ის არის რა, ბებონი. მე crossbow დავაგდე, მაგრამ ანდრია, აუ ანდრია მეგობრებში ამყავხარ. კი ჯოინდი. ანდრია მეგობრებში ამყავხარ. რატო? არ ვიცი. ან ერთს დაუჯოინდი. მე დავჯოინდი სანდრო. ნუ კრის დაუჯოინდებ, გადადი შენს. და ერთმანეთს მეგობრებო მოვცილდებით, რადგან არ გაგვიჭედოს და კარგად ვთამაშობთ. ძალიან მალე დავიწყებ მე ვიდეოების გადაღებას. ბიჭო, ვერ შემოვდივარ. რატო? მეგობრებში ანდრია არ მყავს. ნუ კრის დაუჯოინდი, ვერ შემოვედი. აი, მეგობრებო, დავიბატოთ სანდრო, იმიტომ რომ რეპორტი დამბატო. მოდით მე არ გავცილე. 10 წელი ცეცხლი მქონდა ზედიზედ ვიმარჯვებდი, მაგრამ დამეკარგინა მთლიანი ცეცხლი. ნუ კრის გაჩნდა, მე მქონდა 10 ცეცხლი. ჩეთებით ანდრია იყენებდა ბაზუკას. ანდრიას ჩეთებით არ ვითამაშებოდი და იმიტომ. ვერ მომიდებდა. ჰაკე, ანუ მეგობრებო, სანდრო რეპორტი მომხსენით ხო? კარგი. ჯერ რეპორტი უნდა მომხსნა რომ დაგიმაყო. ანუ მე ვერ გამიგე რატო რეპორტი, რატო, ანუ რატო? ბიჭო, რატო ვამბობ ამ ტონს, რატო? მეგობრებო, რას ვამბობ მე თვითონ? რატო? გაჩუმდი ერთი ანდრა. ანდრა. აუ, ვერ ვერ გავიგე. ბიჭო, მომხსენი. გამოწვევა შევიძე. აუ, მეგობრებო, საერთოდ რა რეპორტი? რომელი ვარ? შევიდე ჩემ იცით თუ არა რეპორტის მოხსნა? ბლოკ დავაწექით. რა მეგობრებო? იცით რომ რეპორტის მოხსნა? მეგობრებო დავიმატე. მეგობრებო, სანდრო იმატებს და მე რაღაცებს დავადრებ. კაი, ნუკრი გიჯოინდები. არა, ნუკრი, ხო, საბა, აუ. მეგობრებო, ეს სამი ერთად იქნება მართლა მე არ გამიყვანს მართლა. ანდრიას მოვგეთ. მეგობრებო, ჰაკებს არ გამოვიყენებ, რადგან წავედი. მოიცა ძმა, რა წახვიდი? ვეცდებით რომ მოვიგოთ. რა სტრიმავ რა ხარ? ბიჭო, სადა ხარ, ნუკრია? აგერო. ბიჭო, მაქედან ნუ აქ მოდი. ახალი იარაღი მე დამატა. ნუკრი, შედი ამაში. სანდრო, შედი იმაში. საბა შენ ჩემთან ხარ? კი. მეგობრებო, ავირჩიოთ ჩემი ბასპლეიტი, ხო, ბასპლეიტი? ბასპლეიტი. ხო, ბასპლეიტი. ბეის პლეიტი ბეის პლეიტი ქვია, ბეის პლეიტი. აუ, მაგას ეხლა მე გოტოდი, გოტოდი, გოტოდი.. რანდომები ავიქციე. რანდომები გადავაყენებ, ხო რა? აი. ბიჭო, სეტინგებს გადავაყენებ. ნუ დასჯიელებ და ვინ მოკლა? მე არა. საბა საერთოდ არ მოგიკლავს. საბას არ მოუყია რასაც ცხრილს რა. არ ისე. ბიჭო, სეტინგებს აღარ მინდა. მე არ ვისურვი. სეტინგებს გადავაყენებ და მერე რაც უნდა საბას საერთოდ არ შესვლის, სნაიპერია. მე ეს მიჭერია ვარპერი რომ ვიყარე სოლოს. საერთოდ არ შესვლის. მე ვვარჯიშობ. ესე ერთი ერთი. ერთი აქა, მეორე აქა. ერთი აქა, მეორე აქა. მე მოვკალი. მე გავაყე. აი ერიკა. ახლა მოღრიალებ რა. ეხლა ყურე. საბაი ვერ ითამაშებს? მე მოვკალი, საბამ კი არა. შეცვალეთ იარაღები, რანდომებით. ვარლამ ჭიკლაური. აა, ვიღაცა მოკლა მე არ ვიცი. ანდრე მოვკალი. ანუ იცი რა ხდა? რა დასცო? აი გავიგე. მე მოვკალი. ეს იცი რა მოგიგე? გავაგრძელე. გავაგრძელე. მე ცალკე შევხარ. გავაგრძელე. სტოპ, გოფ, აი, აი, ისე მარტო მე მოვკალი. იმიტომ რომ მე მოვკალი, ეს სამართალი არ ექნებოდა. აი, საბა 1800. მამიკას მაინტერესებს. არის მოკლე გაჩათი. ე ბიჭო. ჰა მე ვიქონდა. აუ ნუ ისურვი. აი გაიჭინა. ე ბიჭო, არა. მე რასაც ვამბობ, არა. რაც არა. მომიკლა მე მგონი არ იცის თამაში. მე მოვკალი. ან მთვარე გაგვწყვეტ. რანდომებს ირჩევ? არა. კი, რანდომებს ირჩევ. საბა გაიწიე. გადადით. მე რასაც მინდა ემას ვამბობ, რომ მარტო ვარ ეხლა. მართალია ხო, მარტო ვარ, პროსტა რასაც მინდა. გაჩინ, მაშინ დაიწყე თამაში რა. მე დავსხე და მოვხარე. იქიდან გადმოვაგდებ რაღაც მოყვარს. ბიჭო, გაჩინე. მალე მერე რჩევ ერთი? ვერ რჩევს. ანახე და ბიჭო, მოი. შენ გაჩერდი რა, რასაც მინდა იმათ დაირჩევ. შვილით ორჯერ ვხტებოდით ერთ ვიცოდი. ვის აქვს სლინგშოტი? იცავ? ნუკრის აქვს მეგობრებო სლინგშოტი. ო ვინ მოკლა? კალი მე. თან გააგრძელეთ. აბა, არენა მეთამაშეთ, ის რა არის? არა. არა, ო არენა არა. მედი, რა. აჰა. არა. არენა მაინც. რანდომები. მე რანდომები ვარ. სლინგშოტი ამომივიდა. გრენეიდ შოტინგი გაჩუნდი. სნაიპერი გამომივიდა. შოტგანი მინდა სლინგშოტი, first aid და ისა გრენეიდ შოტინგი. გაჩუნდი. შენ დაბალია. გავკალი. შოტგანით. გრენეიდი. არენა ვარპსტონი მაქვს. ეს კროსბოუ დაგდებული მაქვს და იმიტომ მაქვს სკინი. სკინი თუ ვრამპი და ჩარმი. ვინც არ იცით ვრამპი არის. აი ეს ეხლა რაც მაქვს, რომ ისის დაყენებული. რო რაღაც ლურჯი და ფურფელი. აი ეგ რო არის. და სამშობლო ლურჯად. ეგ არის ვრამპი. ნუ სხვა ბევრი ვრამპიანი, ვრამპი არის და აი რომელიმე ამოვიდა შეიძლება. მე არ ვიცი მელე. ვინ წავიდა? მე. რატო? ანდრა თავისთვის ირჩევს. რათა ხუთი არ არის თამაში. ნუ რამდენს ურჩევ? როგორც ამოდის ისინი. რატო შოტგანი? ანდრი! ანდრია! გუგულა ვიდეოში ნახავ რა ვირჩევ რანდომებს. ანდრია! მე რანდომები ავირჩიე. მოდი და კურსოს ამ ვიდეოს და ნახავ რომ რანდომებს ვირჩევ, რა. მოვიგე. მე ვიცი იქიდან იქიდან უნდა აუ მეგობრებო ეს როგორ უნდა გავაკეთო? მოკლა. მოკვდა ანდრია? ანდრია ნულზეა. ერთი ხედი ბირს მაინც მოგვიგო. ჩემ ძმას აქვს პირი, მეც ავიღე მალევე. თან ნახავ რამდენ დროს. ეს საბავია? აჩა. რა ხარ? ხო ახლა ხო მე გამოვდივარ და უნდა შევიდე იქ. კეიები და ესე უნდა მოვიდე. კეიები მინდა ავიღო. ადი მე გეთამაშები. ლუკრი მეთამაშები? მე. გამოსავალები. მე რო არ გამომაგდოს მაგარი. აქა ვარ ანდი, მოდი. აი გამოვიდა. გამო! ჩადედი, ჩადედი. აგერ ერთი ეცე? მოდი. აუ, ჩადედი, ჩადედი. გამო მოდი. აი მეგობრებო, სპირს ავიღე მალე. ბევრი უნდა ვითამაშო და ეს ვქნა. 35 ლეველზე რო ვიდა. 35 ლეველზე ვარ, რა ავიდი კი არ 70 ლეველზე ვარ. არა. არა! რამ ფერაზე გვიალე. მეგობრებო, განახებთ რაები თავიდან პირველი რა იარაღი ვიყიდე. აი ეს არის პირველი ჩემი იარაღი. მეორე არის აი ეს ბოუ. მესამე არის What the fuck? Seven. Sensei Sensei ვარო რა გინდა ჩემგან? Front არა რა შემიყვანე არა რა შეიძლება. Sensei Warrior-მა ხელა რა შემიყვანა. ეს რა იყო რა ხდება ამდენი ხალხს რა მინდა ახლა. მეორე იყო აი ეს ამ შემდეგი არის აი ბრუს ტეილორი ვიყიდე. შემდეგ ვიყიდე შოტგანი. მერე ბაზუკა ვიყიდე და ეხლა ვიყიდე აი ესა. Crossbow. და ეხლა აი განახებთ შემდეგებს სექონდერებს. პირველი ვიყიდე სად არის აი ესა პირველი ისევაც გაქვს. რო არც იქ ამ თამაშს. მეორე არის აი სად არის აი ესა. მესამე არის აი ეს რაღაცა ფლერიკანი. შემდეგი არის აი დაგერები. შემდეგი არის უზი და შემდეგი არის შორტი. აი ეს ვიყიდე ეხლა ხაზ. აქ მაქვს აი ესენი. სად არის? პირველი ვიყიდე, პირველი მქონდა მუშტები, მეორე კნიფი. მეორე კნიფი იყო დატოვე. შემდეგი იყო ჩაიანსი. შემდეგი არის, შემდეგი ვიყიდე აი ეს სკინი. და აქ არის სპირი და სპირი ღის? არა, მთასს გადის, არ წერია ამ ღის. პირველი მქონდა აი გრენეიდი, ანუ ლიმონკა, მეორე ვიყიდე ფლეშბერი. აუ დავიჩდა. მესამე არის სმოუკ გრენეიდი ვიყიდე მესამე და შემდეგი ვიყიდე დაქიმდით, შემდეგი ვიყიდე მოლოტოვი. ეხლა აქედან ვაგროვებ, მინდა რომ ვიყიდო კატანა. კატანა შემდეგი. ხო და მეგობრებო, აი ეს ვერ გავიგე რა არის. აი გამახსენე ეს ისა რა ეს თუ არა მყინავს ერთი ტყვია გეგილებაა. ეს მოტოსინო არ ეხლა მეგობრებო. გაჩუმით რა. მჭირდება აი ეს სკინ კეისზე ვიყიდო, რადგან აქ არის კარამბიტი. 5% არა დააგდო. კარამბიტი კი. და მჭირდება ძალიან კარამბიტი. რასაც უტრიფლია მგონი, დოდო დაგამტვრე ერთი. არქა. ფინიშერები ისანი ქეიები. შეხერა ვრამდებია. ცოტა შეხედე სტარი იმაზე რისხაც მტარია. იმისავი არა ვიცაცამი. დაიცა! ეხლა მეგობრებო დავიწყე თამაში რადგან აუ ე. მოდი შემოგვიტე. ეხლა მინდა რომ ჩათებით ვითამაშო იმას. ნიანს ძმაკაც წამო მეთამაშე ერთად მუტიო. აი ნიანს რომ მოდის გუნდი? ნიანს სადაც არის რომელია ნიანს აგერ. სამი ადგილია მან დავი. არა მუტიო. მეგობრებო მუტიო უნდა იქნე მუტიოს გავგზავნე. მუტიო არა. ძმაკაც 158-იანია და ტელეფონს თამაშობს. მე პლანშეტია. ეხლა მოვგებ ჭველი ვიცი. გოგი რას ამბობ? გაჩუნდი ჩვენ. მე გაჩუნდი. ვერ თამაშები. ერთ-ერთი მაინც ვითამაშე. ცხვირიანი ფუტბოლისტი აი და ფუტბალერ. მუტიონი შემომივიდა მაგას. აუ შაბა წადი. შედი მას სუპერ შადოუ. ერთ-ერთი შემეჯიბრეთ, აი ხო გეშინიათ? ჩათებს მაგამდე ჩართული მექნება, რო რა მომხდეს ჩართული იქნება. ისიც ერთ-ერთზე ეთამაშები. შემოდით ვინმე. ჩემმა შადო სუპერ შადოვი გაწევია და ხვდები. ეს საერთოდ თიმი გვაქვს. უკან ადი? კარგი ვეთამაშები ერთი ორია მე ვეთამაშები ანუ ერთი. მოვგებ. არენას ვეთამაშები. აი აი. სანდბოქსი? კაცი, სანდბოქსი იყოს კარგი, სანდბოქსი გასწორდები. შორტი, ეს კნიფი და მოლოტოვი. აი დახვარო, ეხლა უყურე მეგობრებო. მალჰაკი არის კედლებში სიარული და ისა ფლაუჰოლდ არის ფრინვალი. ბევრი მოდია და ეს ჰაკები ჩავყარე, პლეი მოდიან. Roblox უნდა წაშალო, გამოვიწერო play მოდი, ოღონდ Google-გან იწერება. თან ძალიან დიდი ხანი უნდა. სნაიპერი გაქვს. აბა კედელში გაიარე. ანუ აბა კედელში გაიარე. ეს უნდა მოვკლა. რო იყო შილდი გაქვს ამდენი. რამდენი მკვირა შილდია თუ რა არის? მოვკლა სუპერ შადოვი აწერია და რანაირად თამაშობს. უ რა გახდა სნაიპერი ხარ. სნაიპერ. ეჰა, ვალჰაკი არის ესა, კედელში რო დავდივარ. აბა სანამ კედელში გაიარე მანდაც. ერთი შოტგანი. კედელში ხარ. კი. შორტია ესა, მეტად. რა კაც? პატარა შადო რამდენი უნდა? 45. ვა, მართლა კედელში ხარ. 40-ად ვიყიდე ეს ცელი, გაჩუნდი. ცელი 50 და ეს 20-ად ვიყიდე შორტია. ო! გაჩუნდი. რაღაც კაცს ხედავდი. ეს მინდა რომ ეს შორტი დახვდე და დაგვიდე უკვე. სად ხარ? მოვდი აქ ეს. რა ბანძია ტიპი? არ თამაშობს ხო? გაჩუნდი შენ. მოლოტოვით უნდა ვერც ბრძოლავთ. მოლოტოვს ესე რომ დავწვევ. ნაჯახით ესროლე. ნაჯახიანი. აა ავაცილე. მე გაიკიდე შორტი. იბრიდება ანუ ისა. მე ვერ აი აი ეს მოტიონი უნდა მოვკლა. თუ რა წერია? ოქიანი მოტიონი. არა სუპერ რაღაც აწერი იმას სუპერ შადოვი აწერი და ამას მოტიონი მოტიონი თუ რა ეწერა ვერ დავიგე. დავცხე. სუპერ შადოვი. ე მუტონი აწერია. მუტონი, რანაირად მუ უი, რა დამისწორ ძმა პირმა. შენ გაგეჯიბრები არ მინდა რომ ხარ შადო. გაჩინდი, შენ ხარ. ძილის მოკლედ Super Shadow 2 7 1 9 1. ბიჭო, ნულზე იყვნენ. აჰა, ეს ცელია ეს ისა, ახლა მოკლედ შევუტევ ისევ. ოღონდ ისე შევუტევ, რომ კარგი იყოს. აჰა, სნაიპია იყო იმათ. ორივე სნაიპი რა ვაღაც? მე სნაიპერი მაქვს. შენ სად გაქვს ერთი სნაიპი ამ დრეს აქ? მე მაქვს. ამან გავიყენე, ვინმე მოვა თუ დავრცხე დავბრიდავ. მე და მე სამზე ვიყავი. გაიყანე. არი მქონდა. მა კაც. მოდი შადოუ თუ რა ქვია შენ? შადოუ სუპერ შადოუ ხარ შენ და ის მუიტონი. მუიტონი ანუ ეს სახელია რა ის. ხო, მოვა. არ მოვიფიქრე წესი. დრო ხარი? დრო ხარ ნამდვილი. აუ კედელში გაიარე რა კედელში. კედელში ვარ ისედაც. მოდი ახლოს რა. იმდენი გავაკელი ერთი. ეს მეორე მინდა მოვიდეს. მე ვინახო, ჩემ დეიდაში ზოგან ნაიფი მინდა გვას. ოღონდ ჯერ ამას მოვუგებ. უკვე ერთი წალი მოიხსნა. მეორე სად არის? ერთი დარჩა. შენ ბიჭო, რამდენჯერ გითხარი მოდიო. რა გამოიგნორებ. ეგრე, გავგიკითხე იმოკლებიან. მე მარტო ფენა არ შემიძლია, კიდევ შესვლა შემიძლია. რავი, ყველაფერი შემიძლია რა. აუ, ფელტა არ მაქვს, რომ საერთოდ ყველაფერი შემეძლოს. ფენა, ყუმლა, რა ფენა, რავი, ყველაფერია. სანდრო, ხო. იცი რა? ტიპები ნულზე არიან. რა რა, ტიპები ნულზეა. ნუ, ფენაში მოდიოდი მე, ხე? სნაიპით მომხსნეს, ერთ ხელს მიმიგეს. მოვინახე. აა, მოდი, ახლა მე. თუ გავქვალე. აქ სნაიპით ვარ, მოდი, სნაიპი არ მაქვს. აი ეს ცელი მაქვს. მოდი აქ რა. მიიღე. რა ეს კი არის. რა იცი? რო სნაიპი გაქვს, მაგრამ შეხა მაგრამ ვერ ახლა. მოდი ახლოს ერთი. გეშინია შენი? შენია? უ რა დაგცხე? მუშტას ვერ დამატყავ. აქ ხარი. რა გაწევი ეს რა სუპერ შადოუ ხო დამავიწყდა ამას. ამას კი კაი სახელი აწერეს სუპერ შადოუ, მაგრამ აი მუტიონი რა არის? მე მუტიონი ვიღაცა დაწერია და ხო გაჩინდი სადაა? მე ვერ ერთი ეს უნდა გესული. გადაიწვრი. ვაფშე. დამტევსო. შენ მგონია მომიგებდი? ხო გაერტყა. ორიო, ესე იგი მულტიმილიონერი ვარ. მულტიმილიონერი? მულტი არა, მულტიმილიონერი. რა მულტიმილიონერი? რა არ იცი თამაში. შენ არ იცი? შენ საერთოდ ყველას ჯურს იღებ რა ცოტა. ყველაფერს მალკე ვიგებ. გავიგე. ერთი ფულია. რა მოიგე ერთი. მოიგე. 4-1-ია. ერთი ხელს და არა, ერთი რაუნდი. შენ წააგე, მე მოიგე. ნუ ხო წაგაგებინე შენა. ე? სანდრო რა ნულზეა. მე ვარ ოთხზე და ისინი არიან ნულზე. არა, შენ ნულზე. შენ არ იცი. შენ არ იცი. არა, ერთი ერთად თამაში რა? ნუ ერთი მუიტონ. მუიტონ აწერია. მუიტონი აწერია და მუიტონ. და დრო ხარი? აი მე ჩემ დაიტაშოს ეთამაშები Night in Forest. გინდა? რა? Night. აუ თქვენ რა გაჩინდი რა. ერთი კომპიუტერი არ გამომიქცე და ვარ ჰაკს გამომართო კიდევ სერიოზ, რადგან კედელში რო დავდივარ იმაში, ხელს ვერ ვჭრი. მე შევიდე თუ შენ შევალ, მე შევალ. რა ვიცი როგორ გაანახლებს ეს იზა. რა ქვია Night in Forest. Night in Forest. Night in Forest. 150 კი დამიჯერე. 19, 49. ჩემი კლასები რეებიც მაქვს, არ იო ესენი. 19, 4. და მიყენე ალიონი. 19, 4. ბევრი კვესტი მაგრამ რომელი უნდა შევასრულო? Sign round. 9, ორივე 9, გამოკვდას. 40. 19, round upgrade get. 19, 40 თამაშობ. რაც უნდა სამი? 19, 40. მოკლე რა შემოხვედი? შემოვედი. როგორ გამოდივარ? ჰაკერი ხარ. აა, ჩათი გამოვხდი, გამოცადე. რა ჰაკი მქონდა ჩართული და იმიტომ ვერ შემოდიოდი. ჩართული. რა ჰაკი მქონდა ჩართული და იმიტომ ვერ შემოდიოდი. ანუ ისა, კედელში სიარული, ყველგან დადის ვალჰაკი. და გამბურთე. ხეებსაც ვერ მოვჭრიდი. მაგრამ ფრენა კი კარგია. დური ვერც მომყავს, ვერც ვერაფერს ვერ მიზავს. იცი რატო ვერ ნამდვილად ვათამაშო. რატო? გინდა? უა, მე მინდა, მაგრამ თუ არ მინდა ისე. გინდა სანდრო? რა მინდა, მაგრამ გამოაგდებს. გამოგაგდო? აა, გამოგაგდო, რაღაც გავუკეთე. კაი, შემოდი. ის გააკეთე. რესეტი და თვითონ გამიყვანს. თუ რა მოხდა? როგორ მოკვდი? დაელოდე. როგორ მოკვდი? 23 წამში გაგვიყვანს. როდის მიყიდი, როდის მექნენება ჩემი? მაგიდა სკამი რომ იქილო მთელი დღე. რაც უნდა ბიჭო. მეგობრებო, მოვყვეთ ერთად ჩემ ძმასაც უნდა ვთამაში. რა ეს რა არის? რატომ მოკვდი? რატომ მოკვდი? არ იმიტომ მოვიკავი თავი, რომ ანდრესაც უნდა თამაში. ანდრე შემოდი, ანდრე. უკან სახლზე დახტი. მე თუ არა გაიჩნდა მეგობრებო. შევქნა? არა არა არა. ანდრია შემოდი რა. აუ შემოდი შემოდი. ყველაზე თქვენში ლიდერი ვარ მე. იცი რატომ? აი ეს ფენა შეგიძლია, ყველას თოფლა შეგიძლია. ეს ვალჰაკი გამართული მაქვს კედელში გავლა. ნუ ვერ გავა. რადგან ხეებსაც ვერ მოვჭრი. ვერაფერს ვერ ვზავ. მაგარია მაგ ეს მაგ სახლი. ძაღლი, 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 ძაღლი. მა ერთი წუთი ვალჰაკს ჩავთო და შევალ. ტ. რა ვიცი მე, აქ არის ერთი მგელი, რომელიც ფეხებზე იდგეს. ახლა რაღაცები წამოიღე. წამოიღებ, აბა რას ვიზავ? რევოლვერი ვის უნდა? არა, მე მაქვს. როგორ გამოგიტანოს? აჰა, დაითრევ აქედან. ჩანტაში ვერ იდება რევოლვერი. გამოდი, სანდრო, გავადიდე. შეგიძლია იღო? გამოდი, სანდრო, გავადიდე მარტო. გამოცადებ მოგიტანს. აგერ. დაითრიე, აგერ დავდე. რატომ გიშველოს? ტყვიასთან ერთადაა. აი. აქ სკამებიც აიღებთ? აუ, სკამები იმაში ჩავყარეთ, ბიჭო. რომ შემოუღებოთ. ხო. ჩაკეტვა, მე რაც მინდა ჩაკეტვა. ანდრია, რატომ მოღნიშნე? რა უნდა? მე რომ მე შეხრა მაქვს. აი იმას მოვგლეჯი აქედან. ამას მე წამოვიღე ჯერ ეს რომ დავგლეჯო. აბა მეტი არ წამოს მინდა. კაი. აიღე რკინა რა. სადაც წამოწავიდეთ. გამარჯობა მგელე. ოი, მგელი დაგდევდა ამდენ ხანს. მეგობრო, მე ფეხებზე მკიდია. გამარჯვება თუ არა რაში მოგვისმის? ნებისმიერი სიტყვები. ვიდეოში. ფეხებზე მკიდია რა. სახლი, სახლი. მე მოვიფიქრე. უ, კინა. კინა უხიები მოხეები. ეს ან? დაგვჭირდება, აი ეს ან ეს უფრო გვჭირდება. ანუ მგელები მოკალი. მოკალი მგელი რატო უნდა მოკლა? აქ დავყრი ამებს და ვისაც უნდა დადგით რა. ანდრი, შენ იცი ამების დადგმა კარგად და მოდი და დადგი რა. ბევრი რამის გაკეთება შეგიძლია. ვა მგელი ახლა მოკალი. რატომ მოკლა? მოკალი. არ მინდა. საჭმელი ბავშვი ბავშვი ხო დამავიწყდა, წავიდე. მგლებს არც მოვკლავ, ისევე შევალ მოვალ. აბა საით არის? აი ეგეთ, კაი წავედით. ტუ მოიღვნიშნა აგერ იმაზე, რა ქვია იმას, კომპასი. და მივყვები. ვა, აგერ ეს გაიჩიტა, მაგრამ ჩესტი არის? არ დია. აა, დია, მოვიდა შევიდით. რევოლვერს პოემას დაიკიდა. ეს აღარ შენ მინდა. ე, შენი შვილი. იმას არ რა შვილი? ეს დოდარს ანდრია რა. ბანდეიჯი. ე, ჭინკა არის. გაჩუმრის აბა. დიდი მონსტრები. მგელები მიპოვიან. ეს ჩავთოთ. ე რატო ვერ შევდივარ? მგლებო, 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 პირდაუბანელო, ცხელი ფაფა არ გიჭამიან, არ რა ვიცი არ გურა. ანდრი, მოდი აბა ბავშვთან. მგლებს უყურე. აბა ნახვამდის. არა, მეტად მოვკვდი. რა სყვირი ხარ სადაც? ეგრე ბავშვი. ჩესტი? აგერა. შენი ბავშვი. დღე არის, გიო კაი. ბავშვი. ქანა არის რომ არა შენ მოვჭ. გავამზებ რაინც. აუ, აქ მგლები არიან. რა მომაშორეთ ეს მგლები რა. გაიქეცი. უბრალოდ დამბრიდავენ ახვე. მგლებო, მგლებო, პირდა უნდა მგლებო. მე რა არის თვითონ. რას გაქვს რა? ჩემი თავ გირავ. აი მოდი გამაცოცხლე. მოკლა. გაჩუმრის აბა რამხელა ყიდ. მოკლა. ბავშვი ანდრესთან მიდი, ანდრე შეხ რას აკეთებს? ახა შენთან. ხუთი მგელიდან არის დარჩენილი ერთი მგელი. მე მაგ. აი ავიღე ბავშვი ნახე. შიგნით ხო არ ჩაგვირდა ჩესტმა დამიგდო ერთხელ. ანდრია მოიცა ბავშვთან ერთად. შიგნით ჩაგორდა უეჭველი, მქონდა ქანდაკი. ბანდეიჯი ხო არ გაქვს? აუ დაუგდე ნუკრის მისაგიერთი რა. ნუკრისთვის ყურება არ შემიძლია სანამ შენ არ გიპოგე. რატო? ნუკრიკო ბანდეიჯი გაქვს? ანდრე გამიგდე. აუ ერთი. შენთან არ ისევ. რა სჭირს ანდრეს კომპიუტერში ნახოთ? მე ისე ვერ დაყვი. არ არის. ტურყი აბა. აი აბა. ჩაკეტე და ცოტა შლო შემოდი აბა. ხო ხო. არა რა ვიცი მე. ერთი ბიტა. გაუბაღა ჩემ ძმას მეგობრებო, ამდენი ხანი აქ უნდა იყოს მოკლავს ანდრეას, დაარყივ იმეს მთლიან ნივთებს, ჩვენ ავიღებთ ვაშე. მე ეს არის გამო კომპიუტერმა. ნუ კრეს დაროა. იქით სახლი არ მაგრამ თუ არ წავედი. მინდა. ან აღარ რატომ გავედი ერთივე? ანდრე გაცოცხლე! როგორ ძმა გადახადა? აუ ანდრე შეჭამენ. რო აუ რა გაქვს განდევი სად იყო? აუ მეგობრებო რატო გაჭირა ერთი ამისი? ანდრე მალე 6 7 ამ რა არის აბა მეგობრებო ეს ბრძანი ხო იცით? ნაჰა, ნუ უკვე დაცოცხალს იქ შეგეც. ცეცხლთან კი არის, მაგრამ გამოვიდეს ესე შენი ერთი. სად არის ცეცხლი? აი ან ანდრია სახლთან არის. ანდრია მოკვდა და მე ვგვდივარ აქა. ნუ კრი მოდი გამაცოცხლე. დაგდებული ვარ ეს მე ვარ. აუ ფეხები მოტეხილი გაქვს. არა, მქონდა, მაგრამ სად წავიდა არ ვიცი. მოტეხილი გაქვს ხელები მოტეხილი. ბავშვი მანდა? ანდრიას აქვს და გაქვს რა ანდრია? ანდრე სანუ კრი. იცი რა? აი, ხელახლა დავიწყოთ რა. ანდრიაც კიდევ რა. ხელები და ფეხები მოაჭამა. ძალიან სასტიკი თამაში გავხდე, ვისაც რა კაი, მოდი, დავჯოინდეთ. 92 აბა ვნახავთ. გონი პროსტა ისეთი ადამიანი ხარ და თეთრი თვალება, აი ეგ ისა ვიცი. ჩემო ჩემო დიდაშვილმა ვითომ მოდი და ძალიან შაში იყო და შევიდეთ. შ ი ზ რ წავედი. შედეთ და ანდრიასთან ვართ, ან მაინდაზე ჟრებს გაკეთებთ მეგობრებო. აუ რას და აბა მეგობრებო, შევიდეთ. ეს სიტუაცია ძალიან რთული იქნება, სასურველი იქნება. იმიტომ რომ მაგ კლავიატურა მაქვს ეშის, სწრაფი იმაზე მაქვს გადართული ტექნიკაზე და პირველი მაქვს ეში გადართული. რა, სტრაიჯინგზე მეგობრებო, გესმით კლავიატურის ხმა? ხო ვაწვდი? უსასმენები დაიწყო ჩემო ესე სამ დავჭირე ჩემ რამ. მოვიკეტე ეს მეგობრებო, ლაიქს დავაწექით. მე თუ უნდა შეგიძლია შეიძლება სანდრო ერთად აქ არ არის ვინმე რა. მე მეგობრებო უკვე იწყება და საშიშია უკვე საშიში. დავსკითხვოთ ერთი რა თქმა უნდა. მეგობრებო, ის რა არის? აა მე დავიწყებ. საშინელი პატარა ბავშვია, აქ მე მოხვდები. ეს იმას შეჭამე. მე შეჭამ. უკვე მინდი რომ ყველაფერი მისმის. აქ რა უნდა ვქნა? არ ვიცი. გავანათე როგორ ნათდება. კარგად ეს ისე გაჩემები აქ გაგასაყდელი მე არაფერი. ბიჭებო, მოდით, მაშინ. მე ეს არის. არა. ამ თამაშს ქვია ზარეკ. არ ვიცი რა ვერ გიყი მაშინ ღმერთო. ღმერთო დამეხმარე ძალიან მეშინია. რა გადიზანა? ბაბა. რაღაცა. რა მე მღილავს ბატონო რა ხდება? მაგა. მე ეს რა არის? აღარ ვითამაშე რა არის აქ და მოშორ. ბიჭო, თამაში. აი ესე რომ ვქნა, ანდრია. აუ გაჩუმდით რა? რა მოდი რა, ანდრიას უყურე, ანდრიას დიდად ჩანს. ხალხი ვითამაშე. რა შეიძლება? არ იყო რაღაცა. ეს როგორ გაჩუმდი ხა ვიცი. გადი. განახე. რა ხდება ხა? აქ რა უნდა ვქნა, ეგ ვერ გაჩუმდი რა ეს რაღაც წითელი ო, ესე არ ვიღაცა გამოვიდა. გაჩუმდი მანდა. ესეა. ახლა ჩავიჯვა. ბუ, ბიდი. მე გავიქცე ყველაფერი. მე მშენია რა ეს მზეებია იქ. მე მგონი ანდრია მოკლეს. ბიჭო, ასე მოუძმა. რაღაც გაიგებულია, შევიდი აქ. არ უყურო ვიდეოს. ძალიან საშიშია. რა ეს ვინ გებული მოკლეს? მე აქ იყავი ჩემი კაი. ეს როგორ უნდა ითამაშო მეგობრებო? ზომბები უნდა მოკლა. საშიშია მეგობრებო. მოკრე მოკლეს ჩემი დედაშვილი. ანდრიაც. აქ როგორ უნდა ითამაშო მითხარი? გათენდა! მეც! მეგობრებო გათენდა. თორემ მე საშიში იყო. ერთი გადარჩა. შავალი გამოსულ. მოვხილო აქედან ფეხებზე მკიდიო ყველაფერი გავიქცე. ვა, მეგობრებო სახლი გავჩითე. შეგეც რა ხდება? სანდრო! ხო. შემოდი! შემოდი! ე ანდრია, ეს ჩემი ძმა გავჩითე მეგობრებო. ტუკები გამომივიდათ, შემოდი. აქ ის არის. რაცია. აქ ჩა, გაჩუმდი რაღაცებს ამბობ. რადიო რა იყო რა ხდება? არაფერი, კაი დაჯდე. ეს როგორ გავჩითო? თუ დამიჯერა? აქ ვიყო დამალულები ფეხებზე მკიდია, ვინმე მოვა თუ შისთან ჩავიჯვა. ანდრი, კამერებს როგორ უნდა გავხადო, ბარი? აქ ვიყოთ რა. ეს რა არის? შენ დებილი ხო არ ხარ რა? დავკეტე ანდრია. რატო? როგორ იკეტება? აქ ვიყოთ და ანდრი შენ კეტე აღარ რა ვიცი, ეს რა არის? აა ჩემი ვიჩი და ჩვენაც დაკარგულები. დაკეტე ბიჭო! ო დაკეტე! მოკლე შენც უნდა გვიპოვო. ხო სად ხარ? აი რაღაცა დიდი სახლია, არც ისე დიდია. ანდრე გვერდით რაღაცა არის აშენებული. მეორე დღეს ეგ გავიდეთ, გინდა? დაკეტე, დაკეტე, ვინაც მონსტრი არის, დაკეტე! დაკეტე! რა ვქნათ? გავიქცეთ იქით რაღაც სახლია. ვინ უნდა დავეხმაროთ ამ ბუდურყეში? აქეთ რაღაც სახლი იყო, ავიდეთ აქეთ. კავშირი არ მიგიგე და. არაფერც არ იყო აქედან. როგორ წავიდეთ აქედან? არ ვიცი. ძალიან საშინელი თამაშია. რადიაცია მიგიგება. აი საცხოვრო დრეიკი. ეს რაღაც დიდი ორმო. რა ძმა დამიჯდა სისწრაფე. იქ სახლი რაღაცა. ეს მე ვნახე, ეს ბუნკერი თუ. და დებილობა არა. აი დედა? მგონი ეს არა. ბუნკერი ეშინია ძმა. აი აქ ვიყოთ. აქ ყოფილა. ამ სახლი ამ ვის გახსნეს? ზემოით, სულვე ზემოით. მეგობრებო, დარხეული გვაქვს. რატომ? ვინმე გამოცელა თუ არა გავიქცეთ. როდის გათენდება იქ მაინც ვიცოდეთ. ეწეროს ადმე. ვანათებ, ვანათებ. იმედია ის რეიკი თუ ვიღაც პატარა ხვლიკი როა იქ არ მომადგება. ვინ? გაკვირვები კიდე გავარდები აქედან. მე კიდე არ მაქვს ნათელი. რა და არ გაზავ. ა გაიქეთ სიგარეტ. არა ბიჭო, ხო არა ბერავ. სანდრო ჩემთან არის არტური და? ხო. კი. არა, ეხლა არა. კი. მან როგორ შეხვედით? ჩვეულებრივად ეს პირველი ანდრია ნახე მე სადაა? მანახება. ბუნკერია თუ რა არის? ამაში ხართ თქვენ? არა. ბუნკერში არა, ერთი წუთი უკან გაიწე მანახე შორიდან ეგ სახლი რა არია. არა. იმედია მე გადარჩებით. მგონი არ გავა. ვიღაც ვაი ყველაფრის ყურის არის. ვინ ხარ? დიდი კორი მოკვდა. ვინ კორი? ჰ ჯ ფ ჯ ეგეც მოკვდა. ო ბიჭო რა ვქნათ? მამია ესა მეგობრებო და აი ამ გაგიშეთ ვიდეოს. სადაა? მეკრეც მოკვდა. საბა შენ გადადი რა? შენი ამ ხილაზე ყვირი ხარ და არ ისმის ჩემი ხმას. მე კი არ გამოვიდა. გაჩუმი საბა რა? მალე რა იყო? მალე მოგავა გამოვარდება ვერ. გესინია? ძალიან მეშინია. გესინია? მე კიდე ჩავიფსი. ანდრია და მე ვართ ერთად. გაგე. გამევსვა შარვალი მეგობრებო. მეგობრებო ანდრეს გამოვაგდო. ისევ გაპეთლე. Tower რესტორან ბი. ხუჯი. ხო. ბიჭო რა რა უნდა ისე? რა ვქნათ? მალე, მალე. რაღაცა ისე მივაგენე. ვერ შევდივარ. რა E F O R O. Like for update უბრალოდ. ე, ვიღაც გაიჩიტა ჩემთან. ძმაკაც, რო ჯიფო. პლანშეტში თამაშობ? რო ჯიფო. სად ხართ სანდრო თქვენ? ჰორორ თამაშები. გინდა ჰორორ თამაშები თამაშობ? არა არა არა. იცი ეს რა 4 5 19 10. არა. არა. ის რა რა თამაში? გაჩუმდი, მე და ვიღაც ბიჭი ვართ ერთად. ჩაკეტე კარი. ახ რა ხდება? კამერაა? ნო. აა ზუსტად მან ვიყავი მე. გაჩუმდი ამას მივყვები. მეც მაგას გავყვები და სადღაცას მიმიყვანა და საშიშია. ძალიან თამაში, ძალიან საშიში თამაშია. მეშინია ძმაო, აქედან როგორ უნდა ვინც გაიქცო? ამას უყურებს? არ ამას ამას სულად დავამთავრებთ და ანუ ოღონდ ეხლა არ ცადია, ხო? ხო, ძალიან სრულად დავამთავრებთ. და სიკვდილი ჩართე. დავამთავრებთ ვაფშე. არ არის. ახლა წინ გამაგიკინოს. ე, მუქრი შენ აქ იყავი? ხო, მაგას გამოხევი. გამოხევი და მე მანდ ვარ. მეგონი მუკრის უნდა მივადგე. აა, დირაქში ვარ, შევდივარ. ხო, შეხო, ვიცი. გამოყევი მაგას და იმას აქ არა, აქეთ, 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 აქეთ. აი, ლიკე, აი იქ წადი. იქ ვიყავი. ბოლოში წავიდე? მე მოვდივარ ახლა სანდრო. ბიჭო, ესეთი როსა შია. მან რაღაცა მაღაროსავით შეგხვდა? არა. ასის არის ზღვა ყველა წესით თამაშია. ეს რა არის? ვიღაც მკვდარია. ე, მანდ ვიყავი მე, თუ გინდა მოვალ. გაჩუ. ანდი ეს რა არის? ვიღაც ყველას წერია. მიკრი, მიკრი. მე ვიყავ მიკრი. შენ გული გამიკრა. ოკე, შემედი. მონსტრი არის ვიღაც თქვა. მე რა მონსტრია? კი, ვინ არის რა იყო შობეზაყადი. საერთოდ ვინ გამოიგონა ეს თამაში ასეთი რო ვარ? ვინცაც გამოიგონა. ძმაო, მაშინ გაჩნდით არ გახვიდე და არის. გამოვაგება ვიღაც. სიარულის მეშინია რა. ე მუკრი და სანდრო არიან. სიამოვნების მეც მეშინია და ის მონსტრი რომ გამოდის ეს რა იქნება? გამარტყავს გული. ე ძმაკაც! სამივე აქ ვართ. მანდ აქ ხარ? მუკრი. ანდრო. მეგობ სამივე აქ ვართ. დიახ. აუ როდის გათერება? მოდი მოსკვა არ მეშინია. კინ არა მოკვდა. გავიდეთ? არა რა უნდა გახვიდე ბიჭო? რომ უნდა გახვიდე? ვაიმე და გამოვიდა რაღაცა. ჯუმად იყავით. სანდრო გამოვდი. ანდრია გამოვდი. არ გამიწევს მე მონსტრი. ისე რას გავს თამაში და მე ხელი მიჭერია 28 როგორ. ეთრის გაიკეთე, გაიკეთე, ეთრის გაიკეთე. გააჭერეთ გარეთ. ეთრის გაიკეთე. არა ნორმალური. ანდრია გაიკეთე. მე მოხდა ანდრია მე არ მომკვდევარ. მე გადავრჩი. გადაიჭი. კიდე არა მეგონი მოვკვდები აქვე. გავიქეცი თუ დამბრუნდა. სანდრო გაიქცა. აუ სანდროს ბაღ ბაღ ბაღ. აი მე რო დავინახე არა. აი რა საგინებელი ადგილი მიტოვეთ. აქ ვიდგები მე. რატო? გამოყვებულ. არა არა შეიძლება ფეხს არ გავიგო. მეგობრებო, ანდრია და ნუკრი დაიბრინენ, მე გვარ მარტო. ანდრია, წამოასე. ეს რა თამაში ვნახეთ მე? ე ვიღა. აუ საშინელია ბიჭო. საშინელია ვიშველე. საით ხართ მონახე? ვიშველე. იპოვოთ. აი, სადაც ვჩნდებით თავიდან. არ ვიცი სად ვჩნდებით. ახალად შემოვიდე? გათენდა. რატო ვერ დავდივარ? გათიშე ფონარი. ე ჯაჯა ა შევდივარ სადმე თუ არა ეგ რა წამოვედით თქვენსკენ გიპოვოთ. ტოტალ პოინტი. რამდენი პოინტი? 119 პოინტი ერთი სურვალი დღე გადავრჩი. ჯოინ გრუპი. ეს რამდენი? ეს ვინ არის? ძმაკაცი. შენ ე რო თავი გავადე კიდე შემიძლია რამე ვიყიდო. ვიღაც კაცია ეგ. გავუგვაზე თორე დავიბრიდები აქ. ეს როგორ უნდა დავხელო ძმა? მთავარია ბევრ დღეს გადარჩე. შეხი რა ვიპოვე? ხო, წეღან ანდრია იყო და ესა ნინჯა დადის. მგონი ვიღაც კაცია. ეგ ვიღაც ეგ ზომბი არ იყოს ეხლა. ოუ გეშინია რა. ლეიდერ. არა მაღლა. უ დავკეტე თორე დავიბრიდები აქ არ უნდა. მეშინია დავიბრიდე. მე ვიგი მაგარია. ეს რა არის? ლეიდერ. ნიკო ეხლა აი ეს ის არის. ეს აჩვენებს სად არის მეგობრებო მონსტრი, სად გამოჩნდება. ამდენი მონსტრია ჩემთან ახლოს? რა? აი ეს ჩვენებს ახლოს არიან მონსტრები თუ არა? ეს არის შუა კუთხე ჩემი. თუ ადამიანები? მონსტრები. ახლოსაა ერთ-ერთი. მე ერთ. სახე, ჩემ სახეში შევიდა რა. ეს ვიღაც მონსტრი მოვიდა. ეს რა ე მეთქი აქეთ აღარ არიან. ეხლა შორს არიან. ანდრია მეთქი მოდი აიღე. ეს ვინ არის? ვიღაც კაცია. ადამიანია? კი. ჩაკეტე. ისეთ საშ თამაშია, ამას თუ ვინმე ითვს არ ვიცი რა. არ გადახდე. აი ხო გითხრა. მე ხო მაგარი გიჟი ვარ რა. შეხი ნაპირწკან HP-ზე დავრჩი. აბა მოდი წამოდი იქ ჩემო კაცო. გუნდი არა. ეს დებილი მონსტრია გამართეს. ანდრია მე აღარ შედია და და იმის ჩრდილს მას ირეკლა. მოდი! დავკეტე, მერთო, ახლოს არ მოვიდეს ვინმე. ეს აჩვენებს ადამიანები შორს არიან თუ ახლოს. მე ეგ მონსტრია? არა, ადამიანები შორს არიან თუ ახლოს, მაგას აჩვენებს ადამიანები. რო შემოვიდეს ჩემგან. დარგის გაიგე. დიდხნიანი ვიდეო გამოდის ეს ამბავი. აქ და დაბოდიან, მოსე მივლის მოივლის. ვიღაც შორს არის. ორი. ეს აჩვენებს ადამიანებს, სად შორს არიან ჩემთან თუ ახლოს არიან. მონსტრები სად არიან? მონსტრებს არ აჩვენებს, ადამიანებს აჩვენებს. ვინმე კაცია ხო იცი? მე და ვიღაცა ვართ აქ. აქედან გადავხტი და ნაპირწკალი დამტოვა. ვიღაც ახლოს არის. ის ხო ირეკლავდა ლანდი. წახტივარ. არ წახვიდე, არ გადახდე. თორე მოკვდები. თუ პატარები ამ ვიდეოს უყურებთ გათიშვა. ძალიან საშიო. ე შენ დებილი ხო არ ხარ? ნე. გო დოკეტი. ვერ არ ტიპი გიჟი კი არა. ეს რა არის? ხო, კამერადია რა თქმა უნდა. დამივარდა ძნა ახლა 80 აქედან გადასავარდნი არ გადავარდი. იო, რა ვქნათ ძმა. მე რა საღეწყი ძმა, რა ვქნათ, როგორ გავიქცე? ძალიან საშიია როგორ ვინ გაივლის ამაზე ერთი დავყეცე რა ქვია ასაცენ რაღაცეები და აუ საბა გამონდი. ამაზე ჰორორ თამაში არ არის. ხო თან არ შემეძლო რა ტრაფიკა გაწია ფეხები. წავიქცით გადავდეთ რა. არა. ასე შემოვიდა შენ თვითონ ჩემ სახეში შევიდა. დისკო პარტიზანი. ეს რა შეიძლება? აღებს იბრი. ბიჭო. აი ბიჭო, რა სულელი ხარ? სულელი ხარ? სულელი შენ ხარ გააღე. ეს აი ბევრზე ხარ. ბევრზე ადიხარ მალე. ო, ვიღაც კაცი შემოვიდა. ე, ვიღაც ადამიანი შემოვიდა. ეს ტელეფონში არ თამაშობს. ე, კამერები. ჩაკეტე! ვიღაცები ახლოს. ე, ერთი ძალიან ახლოს არის ჩემთან. ძმაო, არ გადახდე. ვიღაც ადამიანი არის ძალიან ახლოს. ეს წინაო ძალიან თემურასა თამაშ წინა მე არ მე მონსტრი! არა ჩავაგძის. მოგდეს. ავიბრიდე. ეს მონსტრია. კარგი, მეგობრებო, კარგად მახსოვს და ასეთ ვიდეო თუ გინდათ კიდევ გადავიღებ. გადავიღებ კომენტარში. ავიდეთ 25 გამომწერი და ასეთი ვიდეო გარანტირებული ან სხვა რამე. 25 გამომწერი. ნახვამდის.